ანუ ზარბაზანი, აი ჩვენი ზარბაზანი მოიტანეს, დააყენეს ზარბაზანი რუსთაველზე პირდაპირ და პირდაპირ ესროდნენ პარლამენტის შენობას. ასევე ცოტა მოშორებით იყო, სახურავზე იყო, როგორც მერე გავიგე, იყო ყურბა, ისა ნაღმტყორცნი, მინამიოტ, ნაღმტყორცნი, რომელიც პერიოდულად აი ისე როგორ ეს ზანზარებდა ეს პარლამენტის შენობა. ეს ნაღმტყორცნი რო ჩავარდებოდა ეზოში და ეზოში გასვლად ვერ გახვიდოდი მაინც და მაინც რისკი იყო, შეიძლება იმ მომენტში ჩამოვარდნილი იყო, შენ რო გახვიდოდი ეზოში და ანუ ნაღმტყორცნებით იბომბებოდა და ზარბაზანი ეყენა და იმ ზარბაზანით იბომბებოდა. ხო არ უნდა იყოს გამოძიებული ახლა ამის უნდა რაღაცა რომ მოხდა ხო? ხო რაღაც უკმაყოფილების ის გაქვს რომ აი რატომ რა მართლა საქართველოს მოქალაქე ვარ, მიყვარს ჩემი ხალხი, მიყვარს ქართულობა, მიყვარს საქართველოს მოქალაქეები, ყველანი რაღაცა ძმები ვართ ამასობაში დამაქციეს მე. იმიტომ დამაქციეს, რომ ქვეყანა დააქციეს მაშინ საქართველო და შესაბამისად მე როგორც ქვეყნის ნაწილი მეც გავუბედურდი, ხო? და გამოიკვლიე რა ამის უნდა რაღაცები სანამ ცოცხალია კიდევ ის ხალხი, ვისაც რაღაც ისხმა შეუძლია.